აშენდეს, შუშის იქნება თუ რა, ეხლა იმ კაცად დროებით არ გაუგებია. დაგვრჩა ტექნიკური საკითხები, დაგვრჩა იჯარა, დაგვრჩა მისი შენობა როდის თავდება 11 რომელიც მართლა მაგარიტებია და გიას ყველა იცნობს რომ ეხლა ერთ დღეს გადაცილებას ეკაცი. ეგეთი ტემპი გვინდა სკოლაზე. ეგეთი ტემპი გვინდა. ხო და იმის თქმა მინდა რომ ესე იგი ჩვენ ერთი შეხვედრა მე მქონდა ყველა ესე განათლების მინისტრის გივი რომ მიფრინავდა მე არ ვიცოდი იმ დროს დაუკავშირდა მითხრა მივდივარ აი ლევანი იუსიაშვილს დაუკავშირდი ელოდება და ჩემ ჩამოსვლამდე ყველაფერი გაიგო მართლა შეიძლება ქალბატონი თამარი ბატონი გიორგი მოკლედ ჩვენ ეხლა აი ეს ეტაპები გავიარეთ პირველი მე მივიტანე რომ მე შევხვდი სეულს გლობელს და ეს ინფორმაციები გვაქვს რა ყველანი თანახმოვართ არც იჯარაზე აი უცვლად გეტყვით ჩვენ არ დავზოგავთ ფულს რომ გიაც ვიცით რომ მაქსიმალურ შეღავათში დაგვითმოს მაგრამ ფასოდ არაფერი არ ხდება ხო ამიტომ ჩვენ მზად ვართ თქვენი შვილების გამო ეს ყველაფერი გავიაროთ უბრალოდ რახან ყველა მხარე თანხმდებით ეხლა საჭიროა უფრო მინისტრთან დავსწრეთ რომელიც ეს თემა ეხლა ისე დროს გადაწყვეტა სამწუხაროდ ის არ არის საქართველოში თუმცა საქმის კურსი არის რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩვენ იმ კვირაში რა თქმა უნდა უკვე სკოლის დირექტორი ჩაერთვება ცალკე რეჟიმში მე ჩავერთვები ცალკე რეჟიმში ქალაქი ჩაერთვება იმიტომ რომ შენებლობასთან დაკავშირებით ჩვენს უნდა ხარდაჭერა აღმოუჩენთ რომ ჩვენ გვიჭირს ახლა სკოლის ისა რაც შეიძლება მას ხერხ. მოკლედ აი ეს თემებში ვართ ახლა და ეს მინდოდა მე ვქო რომ არ ვიფიქროთ რომ თქვენი საქმე აი მაქსიმალურად და ახლა სეულის შენობაში თქვენი შვილების გადაყვანა ეს იგივე ახალ შენობაში შესრულება რა. ძალიან დიდი მადლობა რა თქმა უნდა რაღაცა დისკომფორტი არის იმიტომ რომ არის მე-4, მე-5, მე-6 საფულებზე საუბარი და ჩვენ საფული იზოლირებული შესაძლოა. ჩვენ იზოლირებული სადარბაზოთი და როგორც აქამდე იყო რომ შვილებს მიიყვან და მე რა ქვია ადამიანს დამიგებელი აიყვან და რამე ესე უნდა მოხდეს და ცოტა ისე უნდა გავაკეთოთ რომ კიბის უჯრედიდან სხვაგან არ გავიდნენ ბავშვი იმაზე ვფიქრობთ რომ მანდატურები დავემატოთ აი არის ბევრი ტექნიკური მხარე რომ ორივე მხარეს მანდატურები მაინც ისხდნენ ლიფტები ხარ გაჩერდნენ თქვენ საფულებზე საფრენში ამიტომ აი ხვდებით არის თემები რომელზეც გვინდა სამუშაო რეჟიმში გადასვლა ხო და ვფიქრობ რომ ეს იყო ერთადერთი გონივრული და ყველაზე ისეთ გამოსავალი ეხლა დანარჩენი ტექნიკა მე ვერ ვიფიქრებდი მაგიარე ბატონი ბოლოდინი რაღაცა იყო და ნამდვილად და რა ხო და ვფიქრობ რომ ის 2 წელი სანამ სკოლა აშენდება ალბათ ეს იქნება ძალიან შიდა დაგელოდები აი ყველა 2 წელზე მეტი ძალიან შიდა დაგელოდები იმედია ძალიან არ გაიწელება შემდეგ სკოლის პროგრამა ამ წუთასაც ალბათონი მიმოზასთან ერთად ვიყავ მშობლებო ფანტაშორის ვიხარა აი უახლოეს დღეებში რომ მორჩება ტექნიკური რაღაცა ისო გამოყონ მშობლებმა ელეგაცია და მე უნასვიდრე პირადად დავათვალიერებინება და მართლა გვჭირდება ორი კვირა დარჩენება აკეთო თქვენ მოხედავთ ახლა მაინდამაინც ახლა ამ ორი დიდი უნივერსიტეტის გაერთიანება ეს არსებობდა ყველა ჰაერშია ყველაფერი როგორც სკოლაში მივეხმაროთ კი გვერდით დაგიდგებით ყველანაირად ჩვენც რომ მე მოვიდე და გითხრათ რომ 100%-იანი ეს საქმე დავთავრებ. დიდი მადლობა. ამიტომ ჩვენც ახლა ძალიან ფორსირებულად ვიდა რა ჩდება იჯარა ის ეკონომიას ვაკეთებ კომუნალურებში რომლებში დაცვა ჩვენი გადასახდელია და მანდატურები დამატება დამლაგებლები აი ახლა ყველაფერზე ვსაუბრობთ რომ იქ ახლა ადამიანს ახლა არ გაუგუჩოთ რაღაცეები და ის კი არა იმაზეც ვფიქრობთ რომ შეიძლება ჩვენ რომ გამოყვას მას 8 საათზე ის ნახევარზე ხაზი ისევ აქვს რაღაც საათებზე შეიძლება ისინი შევიდნენ ისევ ანუ ვფიქრობთ რომ მაქსიმალურად და საშუალო ერთი კაიც იყო რომ მე სულ არ ვიცოდი და ჩემი სკოლა მე მაგ დამთავრებული და ერთ-ერთი ფაქტორი კიდე რომ ეს ადამიანი ესე დაგვიდგა ალბათ ესეც იყო რომ მას ამ სკოლასთან ფასეთინებიან და ამდენი აღსნავი და მე მაგ სკოლა დამთავრებული და ეს იყო სულ მინდოდა მე ხა დეტალებზე მეტი არ შემილია მაგრამ მუშაობდა აი უცვლად ვიერთვით რომ ისე აი ყველაზე მეტი იმდენად
მივხვდი თქვენ გაჭირებას, ანუ 3 წელი ადამიანურად ეს ყველაფერი აიტანეთ და უცებ კიდე მოლოდინი რო დიდია. მივხვდი თქვენი პრობლემა და 10 წელი და ბავშვი 6 წელი ეს ამოვარდნილ რეჟიმში იმუშავა, მე მივხვდი რომ ეს თქვენთვის ძალიან მიუღებელი იყო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აი ეს სტილობს ყველაფერს და მე მგონი გამოგვივიდა და გამოვაკეთეთ. ბრავო. ძალიან დიდი მადლობა. არაფერი გადაგიმარო, სადაც ვარ გაჩერებული, გითხარით, დაზრულია ძალიან. კარგად ის კი არა, ბოლოს გიამ გითხარო, მე დაწვა შოფერსა დავაფარიელები და ესე ის ნიშანი იყო, რომ უკვე თანაბარი. არ გამოვა მაინც მინისტრის გარეშე, რომელთანაც მოლოდინსაც კი გადააჭაბა სიახლე. გვესმის ეს სიახლე ძალიან კარგია. ვაიმედებოდით ძალიან. ისეთი აუდიტორიებია, ისეთი ინვენტარია და ისეთი გარემოა სველიწევი სკოლაზე ვიკითხოთ ახლა. ფიქრობ რომ ის 2 წელი რაც არა, ის სიმსავნე ახლა ამ სასიხარულო ამბავმა კი მოგვიტანა ეს სიხარული, მაგრამ სკოლას არ დავყავოთ ისე.